ახლობ სამ წელიწადში ჩვენ გადავწყვიტეთ შევექმნა ახალი სამედიცინო ცენტრი სახელად ინოვა მედიკალი. ჩვენ შევარჩიეთ ძველი ინდუსტრიული შენობა, რომელიც იდეალურად აკმაყოფილებდა იმ ნორმებს და გადავწყვიტეთ გავიკეთებინა ეს ყველაფერი ენერგოეფექტური გადაწყვეტილებით. ამ კუთხით ძალიან დაგვეხმარა ენერგოეფექტურობის პროექტი, რომელიც განხორციელდა EBRD-ს ენერგოეფექტურობის პროგრამის ფარგლებში. ენერგოეფექტურობის პროგრამა გვაძლევს რამდენიმე სარგებელს. პირველი, რა თქმა უნდა, ეს არის ზოგადად საზოგადოებრივი პასუხისმგებლობა. მეორე, ძალიან მნიშვნელოვანია, ეს არის ეკონომიკური შედეგები. და ასევე, რა თქმა უნდა, ძალიან აღსანიშნავია და ძალიან მნიშვნელოვანია ევროპბანკის ინიციატივა და წახალისება ამ კუთხით, რაც ისევ და ისევ დაგვეხმარა ჩვენ სამედიცინო დაწესებულებას, რომ მოეხდინა დამატებითი ინვესტიციები სამედიცინო აპარატურაში და უფრო მეტად განვითარებულიყავით. ჩვენ ყველა მომავალ პროექტის და პროექტებსაც ჩვენ აუცილებლად გავითვალისწინებთ ენერგოეფექტურობას და ამას განვიხილოთ, როგორც ჩვენი ორგანიზაციის მომავალ კრედოს.